გენერალთა კლუბი გააქტიურდა სამხედრო აღმშენებლობის საქმეში სახელმწიფოს ხელშეწყობა, სამხედრო აზროვნების განვითარება და სამხედრო-პოლიტიკურ საკითხებზე საექსპერტო დასკვნის მომზადება. ეს კლუბის საქმიანობის ძირითადი მიმართულებებია. გენერლები ღირსების სასამართლოს ჩამოყალიბებასაც გეგმავენ. დიდუბის საგამოფენო ცენტრში არასამთავრობო ორგანიზაცია გენერალთა კლუბისა და ოფიცერთა ორდენის პრეზენტაცია შედგა. თადარიგის გენერლის თავდაცვის ყოფილი მინისტრის დავით თევზაძის განცხადებით, ამჟამად კლუბი ქართული სამხედრო ეთიკის ჩამოყალიბებასა და ოფიცრის ღირსების კოდექსზე მუშაობს. ჩვენი საზოგადოება ისედაც გაყოფილია, პოლარიზებულია და ძირითადად პოლიტიკის გარშემო ხდება და ჩვენ ნამდვილად არ გვინდა კიდე ერთი სივრცე შევქმნა, რომელიც პოლარიზაციაში რომელიმე პოლუზე აღმოჩნდება. ჩვენ გვინდა შევქმნათ ზუსტად ის სივრცე, რომელიც ამ ადამიანებს, ამ სხვადასხვა ეთნოსის ადამიანებს მიცემს საშუალებას ურთიერთობის და ყოველგვარი დაძაბულობის და წნეხის გარეშე. კლუბის პრეზიდენტის თადარიგის გენერალ კობა-კობალაძის განცხადებით, არასამთავრობო ორგანიზაცია უსაფრთხოების სფეროს მიმართ საზოგადოების ინტერესის შესაბამისად ჩამოყალიბდა. თავისუფალია სფერო, რომელშიც შესაბამისად გვაქვს საფუძველი და საშუალება იმის, რომ თავმოყრამო მოვახდინოთ ამ ყველაფერი, ჩვენი ნაშრომების, ხედვების, ჩვენი აზრის. კლუბი სრულად აპოლიტიკური ორგანიზაცია იქნება, რომელიც ქვეყანაში სამხედრო ტრადიციების ჩამოყალიბებას შეუწყობს ხელს, თუმცა პრეზენტაციას თითქმის ყველა პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი ესწრებოდნენ. დღეს მათი ხმა არ მიდის ხელისუფლებამდე. ხელისუფლება მათ არ უსმენს და სწორედ ის ძიმე შედეგი, რაც დღეს ქვეყნის თავდაცვასა და უსაფრთხოებას შეეხება, გამოწვეულია სწორედ იმით, რომ ქვეყანას მართავენ არაპროფესიონალები, მაშინ როდესაც არსებობს ძალიან დიდი რესურსი ამ ქვეყანაში. ჩვენ როგორც სტუმრები მოვედით, დავესწარეთ ამ ღონისძიებას, გავეცანეთ ამ ორგანიზმის ბიზნესსა და ამოცანებს და მივესალმებით ხოლმე. გენერალთა კლუბი პირველად 2008 წელს დარეგისტრირდა, თუმცა საქმიანობა ერთი წლის შემდეგ შეწყვიტა, როდესაც იარაღის უკანონო შენახვის ბრალდებით გენერალი კობალაძე დააკავეს.